მოგესალმებით თელე მაყურებელო და გთავაზობთ სტუდია რეს მორიგ ტელედისკუსიას. დღევანდელ ტელედისკუსიას კვლავ ზვიად ქორიძის ნაცვლად წავიყვან მე და გეტყვით რომ დღევანდელი ტელედისკუსიის თემა იქნება ქართულ-რუსული ურთიერთობები. Მე მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ქართულ-რუსული დიალოგის მშვიდობისა და თანამშრომლობისათვის მონაწილეთა წარმომადგენლები. Ესენი არიან დღეს ჩვენ სტუდიაში ბატონი გიორგი შაიშმელაშვილი, კულტურული ურთიერთობათა ცენტრი კავკასიური სახლიდან, ბატონი სერგეი უტკინი, რუსეთის მეცნიერებათა აკადემიის სიტუაციური ანალიზის ცენტრი და ქალბატონი იულია ნიკიტინა, რომელიც წარმოადგენს მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობათა უნივერსიტეტის პოსაბჭოური კვლევების ცენტრს. დიდი მადლობა მობრძანებისათვის და ჩვენ კვლავ ერთხელ განვიხილავთ ამ ჩვენთვის ძალიან აქტუალურ და მტკივნეულ თემას, რომელიც არის ქართულ-რუსული ურთიერთობები. Ადამიანურად ეს ურთიერთობები ალბათ ნორმალურია და ეს მტკიცდება ყოველდღიურად, მაგრამ არის პოლიტიკა, რომელიც ძალიან გვაპირისპირებს, ძალიან გვაღელვებს და ამასთან დაკავშირებით შევეცადოთ კიდევ ერთხელ მიმოვიხილოთ ეს სიტუაცია. Პირველი კითხვა მინდა ბატონ გიორგის გადავცე. ბატონ გიორგი არის კოორდინატორი ქართული მხრიდან, კავკასიური სახლიდან და ეს რაუნდი, ბატონო გიორგი, აი მორიგი რაუნდი მაინც რით განსხვავდება და რა არის ახალი აი ამ დიალოგში? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტუდია რეს მაყურებელს პრინციპში მათთვის ცნობილია ჩვენი პროექტის შესახებ, რამდენადაც პრაქტიკულად ყველა შეხვედრა შუქდება სტუდია რეს მეშვეობით, რისთვისაც ასე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. Თვითონ პროექტი ჩვენი დაფინანსებულია ბრიტანეთის მთავრობის მიერ და ეს არის ესეთი კლასიკური ვარიანტი იმისა, რასაც ქვია ხოლმე დიალოგი სამოქალაქო აქტორებს შორის, ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ანალიტიკოსებს შორის, ადამიანებს შორის, რომლებიც თქვათ პოლიტიკის მეცნიერებაში, საერთაშორისო ურთიერთობებში და ასე შემდეგ აი მომიჯნავე დარგებში მუშაობენ. აი ეს კონკრეტული ვიზიტი ამჯერად, ну ზოგადად ყველა ვიზიტი შეიძლება ითქვას, რომ განსხვავდება თავისი გასაგებია, რომ საქართველოს ურთიერთობები არის ეს წამყვანი თემა ჩვენს დიალოგის პროცესში, მაგრამ ამასთანავე თითოეულ კონკრეტულ პროცესს ახლავს ხოლმე რაღაცა განსაკუთრებული თემა, რომელსაც ჩვენ შეიძლება ვცდილობთ რაღაცა საერთო კონსენსუსამდე თუ შეიძლება ასე ითქოს მივიდეთ, როგორც ქართული ისე რუსული ჯგუფი. ამჯერად ეს ერთ-ერთი მთავარი თემა, ну ბუნებრივია ისე რჩება ეგრეთ წოდებული, ну გამყოფ ზოლზე არსებული ვითარება და ეგრეთ წოდებული საზღვრის დემარკაციის პროცესი, რომელიც ну ბუნებრივია რომ თბილისისთვის ეს არის უკანონო. ამასთანავე ვცდილობთ რაღაცნაირად გავშალოთ თემა ჩრდილოკავკასიის მიმართულებით, ანუ თქვათ შესაძლო საერთო ინტერესებისა და კოოპერაციის, ჩრდილოკავკასი როგორც რაღაც კოოპერაციის შესაძლებლობა რუსეთსა და რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს თბილისის შორის და ამასთანავე კონფლიქტები, გულისხმობ კონფლიქტებს საქართველოში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. Ну, карда ჩვენი ესე ვთქვათ დღის წესრიგისა, რომელიც ესე იგი, რომელსაც ჩვენ საზღვრეთ ხოლმე ბუნებრივია, რა არსო, ამიმდინარეობს რაღაც მოვლენები, ხდება რაღაც პოლიტიკური მოვლენები, რომელიც გავლენას ახდენს ჩვენს ვიზიტზე. ამჯერად, ну, ერთ-ერთი მთავარი თემა არის ხადია ვილნიუსის სამიტი, მისი შედეგები, ვთქვათ, ხედვა მოსკოვიდან, ხედვა თბილისიდან და აი სულ ახლახანს ერთ-ერთი ესეთი საკითხი, რომელსაც განვიხილავთ, არის უკრაინაში მიმდინარე მოვლენები. Да, зогадат, ესე იგი, პოსტსაბჭოთა სივრცე ერთი მხრივ ევროპის აღმოსავლეთ გაფართოების და პარტნიორობის პროგრამა და მეორე მხრივ თქვათ ამ ყველაფერზე მოსკოვის რეაქცია. ეს არის თემა. დიდი მადლობა, სწორედ ამ თემებს დღეს შევეხებით ჩვენ და მაყურებელს შევთავაზებთ ჩვენი სტუმრების მოსაზრებებს და პირველი კითხვა მინდა დავუსვა ბატონ სერგეის. ბატონო სერგეი, მაინც რას ამჩნევთ თქვენ, რისი ინფორმაციის დეფიციტი არის ჩვენ შორის, ქართულ და რუსულ მხარეს შორის არის ძალიან ბევრი გაუგებრობა და რომელი უფრო მთავარია, ესე იგი, ამ დიალოგში ინფორმაციის ჩამოტანა თქვენის მხრიდან, მეორე მხარისთვის მოხსენება, თქმა თუ პირიქით ინფორმაციის წაღება და შემდეგ ამის გამოყენება ანალიზისთვის? ესე იგი, აი დეფიციტი სად უფრო მეტად იკვეთება?
Я не думаю, что мы можем говорить непосредственно. Эти тьмы веруют, короче, на кумартов свела пара код информации с депити, это рогурца с церадганом, сакартулу, сакмот, аргатариса, царганли русул, медиаши, маграм руца чен ла пара копт комплект, эбза руца чен ла пара копт абхазец, самхратос, эц, раткмауна бирц, армуд гене, цалия марти, вот, сакам радгана, ситуация тависта от ртулия, матвис винц, регулару от схоропс, сакартулуши, матвис адски арарис, адсхадиту рахтеба, администрацию საზღვრის მეორე მხარეს, რომელიც თბილისში ალბათ ნეგატიურად აღიქმება. Აქ თუ არის ინფორმაციის ნაკლებობა, შეიძლება ამის მიზეზი არის სწორედ ის ხაზები, რომელიც გავლებულია თბილისსა და ცხინვალსა და თბილისსა და სოხუმს შორის. Да, а кратко он дарит сам еще вот сходи, а ром русуети, ак между луварол там еще обста сачирова, а ром руси мокала кеби, идс нобде нас это квад, да идс однен ром халхи винс хороб сам регионши, эстрапис шведу бас да, а комплектепс, а кратко он на практика шия сачуне были, а ту рогур шейд либо шедгес картул абхазур картул усуру диалоги радганец сорид эсарис ხშირი შეცდომა და არა ის თუ როგორ ანალიზებს ხალხი ინფორმაციას მათ წარმოუდგენიათ რომ ურთიერთობა ხალხებს შორის არის გამუდმებული მტრობა და კომპლექსი სინამდვილეში კი სიტუაცია გაცილებით უფრო რთული არის და ამას ხაზი უნდა გავუსვათ აი თქვენ კონკრეტულად შეგიძლიათ შეავსოთ ეს ინფორმაციული ვაკუუმი იმით რომ თქვენ ხდებით აფხაზებს და რუსებს და რომ ჩვენ გვაქვს ერთრთული ურთიერთობები მათთან ჩვენ ვცდილობთ ავხსნათ რა ხდება აქ და კონდეს კომუნიკაცია ჩვენს კოლეგებთან კავკასიური სახლიდან და ყვებით იმის თაობაზე თუ რას ხდები და რას ვაწყდებით რა თქმა უნდა ეს ფართო თემა არის თუ რას ვეჯახები ჩვენ აქ Да, რა თქმა უნდა, მთავარი მნიშვნელობა და აზრი ამ პროექტის არის ის, რომ არის შეხვედრების მთელი სერია. Да, არ არის საჭირო, თქვათ, ყველაფერი, თქვათ, მოვიცვათ მაშინვე, არამედ და თანდათანობით გავაკეთოთ ეს ყველაფერი, განვითაროთ დიალოგი, კავშირები, ჯგუფის მონაწილეთა შორის და მე ვფიქრობ, რომ ეს აწინდარი არის მინიმუმ პროგრესისა, თუმცა არც თუ ის სტრაფი პროგრესისა. ჩვენ შეგვიძლია ველაპარაკოთ, რომ რა თქმა უნდა, სხვა უფრო უკეთესი გაგება აკადემიურ წრეებში, მაშინვე მოგცემს კონფლიქტის უკეთეს აღქმას პოლიტიკურ წრეებში, სამწუხაროდ ასე არ არის. იულია, შემდეგი კითხვა თქვენ თუ შეიძლება. Ესე იგი, თქვენ გააქვთ ინფორმაცია, თუ ეთანხმებით სერგეის, გააქვთ თქვენ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რა განწყობებია ოსურ მხარეში, რა პრობლემებია, რა პრობლემები იკვეთება იქ და შეგიძლიათ თუ არა თქვენ ხელი შეუწყოთ აი ამ დიალოგის გაღრმავებას. Я соглашусь с Сергеем в том, что есть. А, мы ветахмеби Сергеис, раткмауна არის პრობლემა ინფორმაციის, ასე თქვა, არქონაში კომპლექტების თაობაზე. Მე მემაჩნია, რომ რუსეთში ხალხს უფრო აინტერესებს თუ რა ხდება უშუალოდ საქართველოში, თბილისში, თუ როგორ მიდის არჩევნები, როგორ იცვლება ხელისუფლება. Თუ როგორ გამოდიან ქართველები ქუჩაში და გამოხატავენ საკუთარ პროტესტს და როგორ ახტანენ ამ ორგანიზაციას და აშენებენ სამოქალაქო საზოგადოებას და რუსულ მოსახლეობას ეს თემები უფრო აინტერესებს, რადგან ეს პასუხობს ჩვენ საკუთარ მოთხოვნებს და რუსებიც აგვირდებიან თუ როგორ ხდება საქართველოს განვითარება და აქვთ სურვილი თუ რა პერსპექტივები ელოდებათ მათ, რა მუშაობს, რა არ მუშაობს და ინტერესი იმის მიმართ რა ხდება სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში ეს გაცილებ ებით ნაკლები ამით ინტერესდებიან ძირითადად ექსპერტები ვინც კონკრეტულად არის ამის დაკავებული და მე ვერ ვიტყვი რომ პოლიტიკოსებიც კი კარგად ერკვევიან იმაში თუ რა ხდება თუ რუსულ პრესაში გამოჩნდება გარკვეული ინფორმაცია რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი კრიტიკული შენიშვნა ამის თაობაზე რომ რუსეთი დებს ძალიან ბევრ ფულს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ეკონომიკების მხარდაჭერად და ჟურნალისტები აკრიტიკებენ რუსეთის პოლიტიკას და თუ ეს ასე ხდება, ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის მთლად გონივრული პოლიტიკა, რომ ეკონომიკურად ჩავდოთ ფული ამ რეგიონების, ანუ არარუსული რეგიონების განვითარებაში, მაშინ როცა თავად რუსეთში საკმარისია საკუთარი პრობლემები.
Да, ицит, албат, айам донезе арис гагеба русечи. Ту рогор хтеба уртверт, ткват контакти сакартвелоса да абхазачи орис, сампартозачи орис, да ту рахтеба ам территориебсе. Симарте рогит храт, пакти ура тамис одна арцарцебов, да арц информация дадис мосахлеобамде. Арам ткуен цармогит гениат, рогор хтеба. А ткуен хедау там сурац, албат ткуен самуши о специфики дан гамуде. Ицит практикула ძალიან ცოტა ინფორმაცია არსებობს და очень мало и სინამდვილეში შემიძლია თქვა რომ არის გარკვეული ექსპერტები ჯგუფი რომლებიც დადიან სამხრეთ ოსეთში აფხაზეთში მაგრამ ეს არიან ექსპერტები რომლებიც ძალიან ახლოს იმყოფებიან სახელმწიფო სტრუქტურებთან რა თქმა უნდა მათ აქვს საკუთარი წარმოდგენა მაგრამ რადგანაც ასე თქვათ ახლოს არიან სახელმწიფო ორგანოებთან შესაბამისად მათი შეხედულებაც ისეთია რომ უნდა დაუჭიროთ მხარი ამ რესპუბლიკების დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ საინტერესოა მაშინ ის მოსაზრება რომ რატომ რაზე არის დაფუძნებული ამ რეგიონების აღიარება და დღეს აი ესეთი ძვირი ფასი რომელიც უჯდება რუსეთს ამ რეგიონების შენარჩუნება მაინც რა არის ის ძირითადი მოტივი ამისა Вы знаете, я бы А эти трещи я сакме. А мы про парту контекстში ველაპარაკებდი რუსეთის მოქმედების ჭრილში ოსაბჭოთა ტერიტორიაზე 90-იანი წლების დასაწყისიდან. რუსეთს ხშირადებენ ბრალს რომ რუსეთი ეწევა იმპერიულ პოლიტიკას და ასურ საკუთარ წესრიგი დაამყაროს ოსაბჭოთა სივრცეში. რუსეთში ეს რო სხვაგვარად აღიქმება. ჩვენ თუ ავიღებთ სამშვიდობო ოპერაციებს 90-იანი წლებში, რუსეთში албат тлян упро мецлат ром ман гадарчен ситуация днестрис перечи самхратосечи абхазечи таджикечи ратом имендором сва акторები საერთაშორისო акторებიც კი არ იყვნენ მზად აიღოთ პასუხისგებლობა ჩაატარებინათ სრულფასოვანი სამშვიდობო ოპერაციები სხვა ქვეყნები დსთსი რუსეთის გარდა აგრეთვე არ იყვნენ მზად გადაეხადათ გარკვეული თანხებამ ოპერაციებში და რადგანაც რუსეთის გარკვეული კონტინგენტი იყო იყო ამ რესპუბლიკების ოცირებული რუსეთი თვლის რომ იგი ჩაითრიეს რეგულირებაში და ეწეოდა პოლიტიკას რომელსაც საერთაშორისო საზოგადოება ახლა უწოდებს პასუხისგებლობას დაცვაზე ეს ახალი მოვლენა არის რომელიც გაეროს სისტემაში ახლახან შემოვიდა და ითვალისწინებს დაცვას საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ გარკვეული მოსახლეობის ჯგუფის გარკვეულ ქვეყანაში კონფლიქტ ტები ადამიანის უფლებების დაცვა და ახლა დისკუსიები მიდის სირიაზე და ლაპარაკი იმაზე რომ საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა ჩაერეოს ამ კონფლიქტში. რუსეთი არ იყენებს ამ რეტორიკას, მაგრამ თვლიან რომ 2008 წელს რუსეთმა აიღო პასუხისგებლობა დაეცვა სამხრეთ ოსეთის მოსახლეობა და ამით შეასრულა გარკვეული გუმანიტარული ფუნქციები. იცით თავიდან რუსეთი არ იყო მზად აღიარებინა ეს ტერიტორიები და მხოლოდ ამ კონფლიქტის მერე რუსეთმა იცით ამ რუსეთმა არ შეცვალა თავის პოზიცია მთიანი ყარაბაღის დნესტრისპირეთის მიერ რუსეთში თვლიან აზერბაიჯანის თვლიან რომ ეს კონფლიქტები უნდა გადაწყდეს მოლდოვის აზერბაიჯანის რესპუბლიკების ფარგლებში და რატომ მოექცა რუსეთის სხვაგვარად სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის შემთხვევაში რუსეთის თვალსაზრისით არსებობდა საფრთხე განახლებულიყო შეიარაღებული კონფლიქტი ქართულ მხარესთან ასეთი იყო ლოგიკა რუსული ხელმძღვანელობის რადგანაც პრეზიდენტ სააკაშვილს არ აღუთქვამს ხუთდღიანი ომის შემდეგ რომ ასე თქვათ არ იყო გარანტიები იმისა რომ არ განახლდებოდა საომარი მოქმედებები რუსეთმა ჩათვალა რომ უფრო იოლია აღიარებინა დამოუკიდებლობამ რესპუბლიკების რათა შეენარჩუნებინა მათი უსაფრთხოება ასეთი იყო ლოგიკა და ამით რუსეთი იღებს უფრო ფართო ასე თქვათ პასუხისგებლობას ალბათ მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის მაგივრად არ ვიცი როგორ იყო ზუსტად რომ დაეცვა ასე თქვათ კონფლიქტის ერთი მხარე. Сергей, наверное, вы согласны с этим. А თქვენ ალბათ ეთანხმებით, ხომ? Сергей, მე უბრალოდ დავამატებ შეკითხვას, რომ აი გავიდა 5 წელი კონფლიქტიდან და როგორ იწლება ეს იყოს სწორი რუსეთის მხრიდან, როგორ თვლით თქვენ, როგორც პოლიტოლოგი? Я думаю, что сейчас, во-первых, ალბათ ჩვენ უკვე საქმე გვაქვს მოხდარ ფაქტთან და
Цит Рогурц Арунда Гадавитамаши Даубрунта история, цит Уахлос Мамолаши Эса Аргамова Чили Бараздрус Армахтес Гидеовац. Туила Пара Кептас Эткват Прогрессул Гадацхотиле Бебзе. Гочуне Барум Албат Тпилис Одесхац Моуцевс. Агиарос, Абхазеты, да, Самхратосеты, минимум партнеребат молапаракебевши. Да, Саудэ было, суверенил сахунцеповебат, маграм молхтеба матан лапараке агиареба гаргуэл целат им депакто хелисплевес, румлебц реалурлот арсебобс. Да, рачехеба агиаребис гадацгателебас сукуя арсебобс, арикнеба гадахедули арцам тавробис, да, арпикропрон схуа летис тавроба шецлис. Мас радканец асе ахтебароца эртим тавроба игэпс мсгавс градцготелебас схвеби уварс амбубен чуен хедавт ро арис асе ситуация магалитат рчилот киприс кипроцес гарчемо а туркети арис эртадерти квегана румелмац агиярадо ке агиярэпс рамденме атэвли цэлия дамоукидэблобас ак ара арис арана арис шезгудо ресурсэбис мхрев мэ втли мэ пек гулисмо брусетис бюджетс та арჯებს სხვადასხვა რუსულ პროექტებზე, რა თქმა უნდა, რესურსები კრიტიკული აქ არ არის. რაც შეეხება მნიშვნელობას რუსეთისათვის, თუ რატომ აირჩა ასეთი ვარიანტი, ალბათ აქ თავის როლი ითამაშა სურვილი შეენარჩუნებინა სტატუს-კვო სიტუაციაში, როდესაც რუსული ჯარები შეიძლებოდა დარჩენილიყო იმ პოზიციებზე, სადაც დღეს არიან განლაგებულნი და შეიძლებოდა ალბათ მხოლოდ ომხრივი შეთანხმებების საფუძველზე აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან შეიძლებოდა მხოლოდ აღიარების შემდეგ. შედეგობრივად ფიქრობ, რომ რუსეთმა მიიღო კაცლებით მეტი პრობლემა, ვიდრე ასეთ ოპერაციებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აღიარება იქნება გადახედული მოხლოს მომავალში. დიდი მადლობა. ახლა ჩვენ ცოტა ხარ რეკლამაზე გავალთ და შემდეგ ისევ დავბრუნდებით სტუდიაში. Лав студия решим копебит, да, вагзелепт дискуссиас картул русул уртиертобебзе. Патоно Георгий, ай су цотахнис цинат, ჩვენმა რუსმა მეგობრებმა ძალიან გულწრფელად მოგვიყვეს აი ეს мотиваცია, რომელიც შეექმნა რუსულ პოლიტიკას კრემლს და რისთვისაც იყო ჩადენილი, ასე ვთქვათ, აღიარება ამ რეგიონების, ქართული რეგიონების. Ай თქვენ როგორ ფიქრობთ, Георгий? Ай ამ შეხვედრებზე რაღაცას ვიღებთ ჩვენ, რაღაც რაციონალურს ამ ახსნების მოსმენით, ან ჩვენი სტრატეგია იცვლება, რაღაცა უკეთესად ჩანს პერსპექტივაში, აი რა არის ეს? ჯერ ერთი ჩემთვის ეს იგი, ანუ რაც მოვისმინე, უნდა ითქვას, რომ ეს იგი ჩვენ შორის კონფლიქტი, ანუ 2008 წელი და მანამდე არსებულ პერიოდად დღევანდელობას იმიტომ არსებობს, რომ არის რაღაცები, რაზეც ვერ ვთანხმდებით, ანუ მათ შორის логика агиარების და თქვა 2008 წელს აგვისტოში რუსეთის ხრიდან ომში მონაწილეობის ну არის ისეთი რამ, რასაც თქვა თბილისი ერთმნიშვნელოდ ვერ გაიზიარებს და ну ეს გასაგები. ამიტომაც როგორც სერგეი თქვა, ჩემთვის პირადად ამ შემთხვევაში ამოსანად გას არა იმაში თქვა კიდე ერთხელ ბუნებრივია ისტორიას ვერ დავიწყებ და ამ მოცემულობაზე ვაგებთ რაღაც პროცესს, მაგრამ მეორე მხრივ 2008 წელი როგორც მოცემულობა, რეალობა რომელიც დადგა, როდესაც აღიარა რუსეთის ფედერაცია, თქვათ ეს ორი ტერიტორიული წარმონაქმნი, სახელმწიფო წარმონაქმნი, უნდა მივიღოთ ესე იგი როგორც რაღაცა ამ წუთის მოცემულობა და ამის პარალელურად უნდა განმაგზოთ არსებობა, ხო, და მუშაობა. მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით საქართველოს ხელისუფლების გულისხმობას ოქტომბრის შემდგომს მიდგომა არის გაცილებით უფრო პრაგმატული, გაცილებით უფრო სწორი. და მეორე მხრივ ალბათ უნდა აღინიშნოს ის, რომ რუსეთის ფედერაცია პრინციპში მზად იყო, ესე იგი ამ ტიპის კომუნიკაციაზე წამოსულიყო თბილისთან, გულისხმობ იმას, რომ აი ამ ეგრეთ წოდებული წითელი ხაზების გათვალისწინებით მაინც დაიწყო დიალოგის პროცესი, ანუ თქვათ ბატონ ზურაბაშიძე და კარასინი შეთანხმდნენ იმაზე, რომ არის რაღაცები, რაც ვერ თანხმდებით, მაგრამ მოდი პარალელურად მივხედავთ ესე იგი აი ამ პოლიტიკურ წავის საკითხებს და დავიწყოთ დიალოგი იმ მიმართულებით, სადაც ეს შესაძლებელია, ხო? აღმოჩნდა ასეთი სფერო უპირველეს ყოვლისა, თქო, სავაჭრო ეკონომიკური, ჰუმანიტარული, კულტურული თანამშრომლობის პერსპექტივები, დაიწყო მუშაობა და როგორც ბატონ ზურა არაერთხელ განაცხადა პრინციპში მანაც სხვადასხვა მედია საშუალებაში, მათ
საკუთარი დღის წესრიგის, ესე იგი, რომელიც ერთად განსაზღვრეს, დაახლოებით 80% პრინციპში წარმატებით შეასრულეს, ანუ ჩვენ ხედავთ რომ ვთქვათ. ეს არის პოზიტიური, ეს არის პოზიტიური ბუნებრივი თანხმები, ვთვლი რომ ქართული, ვთქვათ, ღვინის, სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტის დაბრუნება რუსეთის ბაზარზე, ასევე ჰუმანიტარული ურთიერთობის ინტენსიფიკაცია, ეს არის მოცემულობა, რომელიც კარგია. ანუ იმ ფონზე, როდესაც ჩვენ არ დაგვითმია პრინციპში არც ერთი ნაბიჯი, გულისხმობ იმას, რომ ჩვენ აღიარების კუთხით, ხო, იგივე თქვა, არაღიარების პოლიტიკა გრძელდება, ანუ ამ პერიოდში მსოფლიოს არც ერთ სახელმწიფოს არ უღიარებია აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. მეორე მხრივ, საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ანუ ეს კურსიც არ შეცვლილა და ვხედავთ, რომ ამ მიმართულებითაც იყო მნიშვნელოვანი წარმატება, თქვა, ვილნიუსში და პარალელურად მოხერხდა ის, რომ რუსეთთან გაიხსნა რაღაც დიალოგის არხი, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Მე ვფიქრობ, რომ ის იყო პრაგმატულად სწორი გადაწყვეტილება, რომელიც საკმაოდ წარმატებით განხორციელდა. რა იქნება შემდეგ? ანუ ეს არის კითხვა. მე რამდენადაც მესმის, ადამიანები, რომლებიც ამ პოლიტიკას გეგმავენ, ბუნებრივია, მათი ხედვა მდგომარეობდა იმაში, რომ აი, ვთქვათ, დიალოგის დაწყებით და აი ამ რაღაც საკომუნიკაციო არხის შექმნით შევქმნათ იმ ტიპის გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს, ანუ ხელს შეუწყობს აი მძიმე პოლიტიკურ საკითხებზე საუბარსაც, ვთქვათ, ხო, ან შეიქმნება რაღაცა ისი კოოპერაციის ისეთი ჩარჩო, ჩამოყალიბდება მხარეებს შორის იმ ტიპის დობა, რომელიც გახსნის რაღაც სხვა შესაძლებლობებს. ჩვენ ახლა სწორედ ამ ეტაპზე ვიმყოფებით. მნიშვნელოვანია თანმიმდევრულობის შენარჩუნება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს პროცესი, რომელიც დაიწყო, საკმაოდ მყიფეა, ხო, თავისი არსით და შეიძლება რაღაც მომენტში დაინგრეს. ამიტომ იგივე თქვა საქართველოს თანხმობა სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობაზე. მე სწორედ ამ კონტექსში განვიხილავ, ანუ ჩვენ ვერ ვიტყოდით სოჭის ოლიმპიადაზე უარს იმ დროს, როდესაც გადაუწყვიტეთ რაღაცა ურთიერთობის ნორმალიზება დაგვეწყო. სოჭის ოლიმპიადა რო ყოფილიყო 2-3 წლის მერე სიტყვაზე, ხო, შეიძლება ამ 2-3 წელიწადში ისე გაფუჭებულიყო კიდე ერთხელ საქართველოსეც ურთიერთობები, რომ არ მიგვეღო მონაწილეობა და ეს ლოგიკური და გასაგები იქნებოდა. ეს კიდე მოსალოდნელია გაფუჭება თუ წინა ხელის ანუ რამდენადაც ან გულისხმობ იმას, რომ რამდენადაც პოლიტიკური სიმწოვე, ანუ გულისხმობ აი წითელ ხაზებს არ მოკლებია ჯერჯერობით. ჩვენ ვხედავთ რომ თქვათ იგივე გამყოფ სოლზე გრძელდება ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი, ხო? ეს აი ამ წუთში მაგალითად ეს არის საკითხი, რომელიც განსაკუთრებულ საფრთხეს უქმნის აი მეორე ხაზს, გულისხმობ აბაშიძე კარასინის ხაზს. იმიტომ რომ ძალიან რთულია ერთი მხრივ ანუ იყო კომუნიკაციაში, ხდებოდა რუსეთის, ესე იგი, ფედერაციის წარმომადგენლებს ჰქონდა რაღაც საკითხების დიალოგი და მეორე მხრივ ადევნებდა თვალყურს ამ პროცესს. მე მესმის, რომ ემოციურად ეს ამბავი არ არის მარტივი, არც საქართველოს ხელისუფლებისთვის არ არის, როგორც ჩანს, ეს მარტივი, მით უმეტეს საზოგადოებაში ცხადია, რომ ეს საკითხები აღიქმება საკმაოდ წვავეთ, მაგრამ ნუ ხელისუფლება აგრძელებს სვლას მაინც ამ მიმართულებით. მე იმედი მაქვს, რომ ამასობაში რუსეთში, ანუ იმ ძალებში, რომლებისთვისაც მნიშვნელოვანია თბილისთან გარკვეული კომუნიკაციის ქონა, მნიშვნელოვანია თბილისი, როგორც ესე იგი, რაღაცნაირი პარტნიორი, რომელიც ესაზღვრება, თქვათ, იგივე რუსეთისთვის მნიშვნელოვან საკმაოდ ისეთ მოწყვლად რეგიონს ჩრდილო კავკასიას, ხო? ანუ რომლისთვისაც თბილისი, როგორც ასეთი, არის მნიშვნელოვანი, ესე იგი, პარტნიორი და ტოლსტორი პარტნიორი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მე ვფიქრობ, რომ ამ ძალებში გაჩნდება ხედვა იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია რაღაც პროცესების გაჩერება, მაგალითად იგივე, თქვათ, ბორდერიზაციის პროცესში შეჩერება. მე ვფიქრობ, აი ყველაზე იმ თანამშრომლობის ფასად. ხო, იმ თანამშრომლობის ფასად და მე ვფიქრობ, რომ აი ყველაზე კარგი ნიშანი, ჩემი აზრით, რაც რუსეთმა შეიძლება ამ წუთში ყველაზე ისეთი მესიჯი, რომელიც თბილისს გაუგზავნოს და რომლითაც რუსეთის ხვათაშორის დაადასტურებს საკუთარ ლოგიკასაც, რომელზეც მაგალითად იულია ლაპარაკობდა და რას გულისხმობ, თუ ლაპარაკე იმაზე, რომ ჩვენ ჩავერიეთ, იმიტომ რომ ესე იგი სისხლის ღურისგან გვეხსნა ადამიანთა ჯგუფი, გულისხმობ სამხრეთელოსებს ამ შემთხვევაში. მაშინ ამ შემთხვევაში თუ თბილისიდან აღარ მოდის ამ ტიპის საფრთხე და თბილისი ადასტურებს ამას ყოველდღურად, რომ ის აღარ არის აგრესიული, მაშინ რუსეთსაც მოუწევს გარკვეული შესაძლებლობები გაუხსნას თბილისის პოლიტიკას ცხინვალის მიმართულებით. აი ნახოთ ახლა რა იქნება. მე მგონია, რომ ის, რაც სერგეიმ თქვა, თქვათ, ამისთვის პრინციპში თბილისი მზად არის, გულისხმობ მხარეება დაღიაროს მოლაპარაკების პროცესში, დე ფაქტო ცხინვალი და დე ფაქტო სოხუმის ხელისუფლება. მაგრამ ნუ უნდა ითქვას მაინც, რომ ამისთვის როგორც ჩანს მნიშვნელოვანი იქნება რუსეთიდან წამოსული რაღაცნაირი რიბი მესიჯი მაინც თვითონ აი ამ ხელისუფლებებისთვისაც.
ამ წუთში რასაც ხედავთ, ხო, თქვათ, თავიდან იყო მომენტი, რომ თქვათ, იგივე სოხუმი მუდმივად აყენებდა საკითხს, მაგალითად, შეცვლილი იყო რეინტეგრაციის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატის სახელწოდება და აი მერე დაიწყებდნენ ლაპარაკს. ნახოთ, ეხა სამინისტროს აპარატს შეეცვლება სახელი იანვრიდან. ამასობაში კიდევ ვიმეორებ, რუსეთთანაც გარკვეული, ესე იგი, თანამშრომლობის ჩარჩო ყალიბდება და ძლიერდება და მე ვფიქრობ, რომ აი ყველაზე ცხადი მესეჯი, რომ ურთიერთობებმა მართლა დაიწყეს გადატვირთვა, იქნება ის, თუ გამოვა და დაიწყება პირდაპირ დიალოგი თბილისსა და სოხუმში შორის და თბილისსა და ცხინვალში შორის. დიდი მადლობა. Მაგრამ არის ერთი ასეთი ახალი ასპექტი, არც ისე ახალი ასპექტი, მაგრამ ამ პირდაპირ ურთიერთობასთან, საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობასთან არის კიდევ ერთი ასპექტი, ევროინტეგრაცია, რომელსაც მყარად დადგას საქართველო, ეს არის ნატოსკენ სწრაფვა და ევროკავშირისკენ სწრაფვა. საქართველოში არის ასეთი აზრი, რომ რუსეთი ამით არ დაკმაყოფილდება და აქ ევროინტეგრაციას ყოველთვის შეუშლის ხელს. არის ასეთი მოსაზრებაც, რომ რუსეთი კიდევ რაღაცას წაართმევს საქართველოს და კიდევ უფრო იმოქმედებს საქართველოზე. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა განწყობებია და რას უნდა ველოდოთ რუსული პოლიტიკისაგან, თუ ჩვენ ასე მივდივართ ევროინტეგრაციისაკენ? Очень большая тема, мы могли бы посвятить ей целую. Это такая тема, да, член телега до тема, что гузле ми утрона тамас. А ори ситквит, мы пикро пром საქართველოს არ მართებს შინოდეს სერიოზული წნეხისა. Сахалдоб საქართველოს, რადგანაც ვისგან განსხვავებით გულისხმობთ? განსხვავებით უკრაინისაგან, მოლდოვისაგან, რადგანაც საქართველოს შემთხვევაში სწორედ რომ ის ტერიტორიული, თქვათ, საკითხები, ასე თქვათ, გამორიცხავს საქართველოს მონაწილეობას ინტეგრაციულ გაერთიანებებში, სადაც არის რუსეთი. ანუ ჩვენ ანუ ნახულობთ საერთოვენას აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან და ჩვენ შეგვიძლია ველაპარაკოთ, ასე თქვათ, კულ თემზე, ან ასე ვთქვათ, ვაგრძელებთ პიკირებას სტატუს-კოს ხაზის გასწრივ და რა თქმა უნდა რუსეთისა და საქართველოს მონაწილეობით ინტეგრაციულ გაერთიანებებში, რა თქმა უნდა, ლაპარაკი არ შეიძლება იყოს. ეს არის პოლიტიკური რიტორიკა, ის იქნება საუკეთესო შემთხვევაში, მაგრამ პრაქტიკაში ეს არასდროს არ გადავა. ამ სიტუაციაში მიერთება, ასე ვთქვათ, ევროკავშირთან და შემდეგ, ასე ვთქვათ, საერთოდ აიღოს კურსი, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი, ეს ნიშნავს რეგიონის სტაბილიზაციას, უკეთეს პირობებს ეკონომიკური თანამშრომლობისთვის და პრაგმატულად რომ ველაპარაკოთ, შეიძლება ხელსაყრელი იყოს რუსეთისთვის. რა თქმა უნდა, არიან ჩვენთან პოლიტიკოსები, რომლებიც ამას არ დაეთანხმებიან და იტყვიან, რომ ევროკავშირის გავლენის, ასე ვთქვათ, გაძლიერება, სადაც არ უნდა იყოს, პრობლემა იქნება რუსეთისთვის, მაგრამ თუ მოусმენ თავად პუტინს, იგი იძახის, რომ უნდა იყოს ევროპული ურთიერთობა ლისაბონიდან და ვლადივოსტოკამდე, რომ ჩვენ ამ სივრცეში უნდა მოусპოთ გამყოფი ხაზები და თუ დაუბრუნდებით აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს და ბორდერიზაციის პრობლემას, ლავროვმა განაცხადა ეუთოს საბჭოს თომაზე, უკრაინის თავობაზე, მოლდოვის თავობაზე და მან განაცხადა, რომ ესმის, რომ ეს, ასე ვთქვათ, იძულებითი სისტემა არის და თუ, ასე ვთქვათ, სუბიექტებს შორის ამ რეგიონში ურთიერთობა გამოჯობესდება, რა თქმა უნდა, არ იქნება ღობეების საშენების აუცილებლობა. რა თქმა უნდა, არის გაგება იმისა, რომ გარკვეულ პერსპექტივაში ჩვენ უნდა მივახციოთ საერთო უბარიერო სივრცეს, შეიძლება დაგვარად ყველა ევროპული აქტორის მონაწილეობით, მათ შორის რუსეთი, საქართველო და ევროკავშირის ქვეყნები. რა თქმა უნდა, ბევრი უნდა ვიმუშაოთ, გაცილებით უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ. არის ბევრი ხალხი, რომელიც, ასე ვთქვათ, მსოფლიოს განეხილავს გეოპოლიტიკური პრიზმიდან და თვლიან, რომ, ასე ვთქვათ, ისინი მიათრევენ ზოგ ქვეყანას. იცით, არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია შეცვალოს თავის გეოგრაფიული მდებარეობა. ისინი არსად არ მიდიან და არავისგან არ მიდიან და გარბიან. ასე ვთქვათ, თუ ავიღებთ საქართველოს, რუსეთს, საქართველომ უნდა თანამშრომლოს რუსეთანაც, თურქეთანაც და ევროკავშირთან და აქ არ არის საჭირო რაღაც გაგოგებული ექსკლუზივობა, რომ ვეძებოთ, რომ დავკარგავთ ერთს და თქვათ, შევიძენთ, აუცილებლად დავკარგავთ. ეს ტექნიკური გადაწყვეტილება უნდა იყოს იმ პრობლემისა, რომლებიც ხდება, ასე ვთქვათ, საერთო სივრცის საშინების. Мы пикроб, რომ შეიძლება მოვნახოთ საერთო ენა რუსეთისა და ევროკავშირის, ასე ვთქვათ, სივრცეში და იმ ქვეყნებთანაც, რომლებიც აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობაში მონაწილეობენ.
Димадлуба, эхла рекламазе гаволт да сул мале даубрунтебит. Тех чуен вагзелебт студия рес морик дискуссия с ромель цехеба картул русул уртиертопепс. Калбатону Юля, а эхла хан чуен мовисминет Сергей Смосазребеби, сакартвелуса да русетис уртиертоба, сакартвелус евроинтеграциис мимартулебит. Сакартвелус ярис асети Мосазреба, ром Молдова да Украинис, Молдова сада Украинис евроинтеграция арис чуентвис гза, ром матзе гадис. Сту исини муацерен хелс, да миуахловдебиан Европас, машин чуентвисац эс укетеси икнеба. Амидо чуентвис заан саинтересуат, куен картам теми специалисты даргиз да куен суцотахнисцин, ту арцтеби икавит Молдовечи, асеве мушаобт Украинис темазе. Ай русетис дамукидебулеба, рато мушлис хелс ам куекнеба. Бис да хом эсэсия, а маш хом метахвебит. Рато мушлис мат евроинтеграциас. Действительно, есть такая проблема, Из проекта Ромасац Октавазов, Сасадкват Еврокавшири, Тависпали, Савачеро зона, да, Сациреба, Еврокавширтан, Эс Арикмева, Рогорц, Карковали, Альтернатива, Сабажо Кавшириса, да, Евроазиули Кавшириса. Да, Канстак утребит Рацхдебат, Кват Вильнюс из Самедзе, Сихуа Садкват, Ан Мойги, Ан Цаге, Турусети, Игепс, Агепс, Еврокавшири, да, Пирикит, Мепикро, Промасети, Медгом, Арас, Сория, ты в этом хме бы Сергей с Ром Шейдз либо вы по откарку или технику ремонта бы, да технику рад шел тахтет экономику шейки твоепши, а с откват тариф я видел это шем дек, маграм, а с кола перегадис политику донес за сам сухар, да беори эксперты тули с Ром ам запхулам де Шейдз либо сентябрам детски сакитхи Садкват ассоциировался с Хелмоцерисом, да тавис палевачеровой зонеса, арико политизире були. Русетис атвиста еврокавширистис, я сего техникури сакитхи, да каркол моменчи, эскада икца политикур, геополитикур тамаша, да. Старарис цалсаха пасуле турато мохтаес, албатес дайцком, А садкват сабажо шезудеби шемдег Украина шем заполучида шемдег чвен гаухтит моцме сомхатис гадацкотиле бисарата ориентириба моехтина сабажо кавширзе да ара евро кавширзе да русетистуис и моментши албат гахта серьезули амоцана Асадкват гадмой биребина сомхати сакутарум харес, да, шезлебелия ром мохтина гавлина сваку икнебзе, десетеси. Исады сахмуцей побро горицарис, Украина, албат наклебацилот Молдова, ам куэрне биста твис, асадкват мишналуван ярис сорет ром, и хос дам хари даучирос, асадкват апирис перебаз, русецо дэвро кавшир шиорисицит, а Украина стилобда ром миеру гаркуули преференции, русецо на 100 евро кавшири данас, туарис, тапирис переба туарис, тамаши, а садко да мой ге, анца аге, радкман на Украина ше узле, гарко е воле упреда свой мой пост, туарарис тамаши, рад машин Украина смо ухтеба, скот витон чадос пули, сако таргаментари баши, реформепши, ше целос економика, чадос пули, корупция стам золаши, да се шем дега, амжемат Украина амистис мзад арарис, Украина ше ткоен гули смот, Украина сам тауроба, схо, висе царе там Ахмеба, украинец мусахлебис умралеса. Дех, дех, исхалхи, винц шоолот, сткват молодцин левдан, молапараке бепши ассоциации с тау базе. Сакартоло с хуак зитмен, издай рогурц мен месмис, сакартоло савсе габедуле бит ром чаатарос реформе би, шецоло ставсе азугадоба, ми ухедава демисе икнеба туара, еврокавширшиц европис перспектива, нато шиц европис перспектива туара. Туар гамова, сткват Карголем дезебис гамо минимум ес реформеби дайхмареба сакартвелос, муахтенос трансформереба, кверганаши ромел тукетсет функционеребсу прогану тарибули, экономиурат, политикурат, да ме пикропром, Украинаши, гарко
პოლიტიკურ მომენტამდე არ იყო გაგება იმისა, თუ რისთვის არის საჭირო ეს რეფორმები, თუ რას მოუტანს ეს რეფორმები ქვეყნის მოსახლეობას. ამის გაგება მოდის მხოლოდ ახლა. და ეს პროტესტი, რომლის მოწმეც ჩვენ გავხდით, ახდენს იმის დემონსტრირებას, რომ უკრაინის ხალხს უკვე ესმის, რომ პრობლემა უკვე სხვა რამეშია, რომ საჭირო რესურსების მოძიება განვითარებისთვის, მაგრამ ჯერჯერობით მე მეჩვენება, რომ უკრაინელები ჯერ კიდევ ცდილობენ ბრალი დასტონ საკუთარ მთავრობას და არ არიან მზად აიღონ პასუხისგებლობა საკუთარ თავზე ყოველდღიურ ცხოვრებაში რეფორმებზე და ჯერ კიდევ ველოდებიან, რომ მოვა ხელისუფლებაში ოპოზიცია და იგი შეძლებს რეფორმების ჩატარებას და გააკეთებს ისე, რომ ყველაფერი მუშაობდეს. მაგრამ ჯერჯერობით თითოეული მოქალაქის, ასე ვთქვათ, ღვაწლი განვითარებაში შეიძლება მდგომარეობდეს იმაში, რომ გამოვიდეს მეიდანზე, მაგრამ ვერ ხედავს, თუ ასე ვთქვათ, ყოველდღიურ ცხოვრებაში პოლიტიკური ინსტიტუციების და სხვა საშუალებების დახმარებით შეიძლება ქვეყანაში ცხოვრების შეცვლა უკეთესობის იქნება. ალბათ ეს იქნება შემდეგი ეტაპი, როდესაც უკრაინელები აიღებენ პასუხისგებლობას საკუთარ ქვეყანაზე, საკუთარ სიცოცხლეზე. ეს დამოკიდებული მეტად იქნება იმაზე, თუ როგორ განვითარდება მოვლენები მეიდანზე. ძალიან საინტერესო თქვენი მოსაზრება, თუმცა ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით ვერც მე და ვერც ქართული საზოგადოება გარკვეულწილად, მაგრამ შეხედულება შეხედულება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკრაინაში შეიცვლება ის, რაც შეიცვალა ჩვენთან, შეიცვალა ხელისუფლება, ორიენტირები. აი, ცით საქმე არის შემდეგში. ძალიან საინტერესოა, სერგეი. აი, მოსკოვში თუ არის მოსალოდნელი, რუსეთში თუ არის მოსალოდნელი ცვლილებები. პუტინის პოლიტიკა და პუტინის მართველობა, თუ არ ვთქვი, 2001 წლიდან გრძელდება. თითქოს იქაც რუსეთშიც არის უკმაყოფილო საზოგადოების ერთი ნაწილი. აი, რაღაცა ცვლილებები თუ არის მოსალოდნელი ახლო მომავალში, თუ შეიძლება უკრაინასავით, საქართველოსავით, აი აქაც გაიზარდოს უკმაყოფილობა, უკმაყოფილოთა რაოდენობა და რაღაც ცვლილებებისკენ რუსეთსაც მოუწიოს წასვლა. დიახტე, რუსეთის შიგნით. იცით, მე არ ველოდები ასეთ ცვლილებებს. ჩვენთან მართლაც არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც უფრო და უფრო უკმაყოფილოა ხელისუფლებით, მაგრამ უნდა ობიექტურად ვაღიაროთ, რომ ეს არის ჯერჯერობით კვლავ უმცირესობა, რომელიც დაკავშირებულია საშუალო კლასთან, რომელიც ახლა ხანს დაიბადა და ახლა და ვითარდება ახლა. თუ დაუმატეთ მათ ოპოზიციას, ეს შეიძლება 1/3 მთელი საზოგადოებისა და ეს 1/3 ძალიან არათანაბრად არის განაწილებული ქვეყნის მასშტაბით. პროტესტები, რომლებიც თქვათ მოხდა არჩევნების წინ, ეს ძირითადად ხდებოდა მოსკოვში, უფრო ნაკლებად სანქტ-პეტერბურგში და ძალიან მცირე ჯგუფები გამოვიდნენ პროტესტით სხვა ქალაქებში, რეგიონებში. რა თქმა უნდა, დამოკიდებული ეკონომიკური განვითარებისაგან და ეს დინამიკა შეიძლება და შემჩნეული ყოფილიყო მოსკოვში და ჯერ კიდევ ცოტა ხნის წინ ჩვენ არ შეგვეძლო წარმოგვედგინა, თუ ასეთი დემონსტრაციები გამართებოდა მოსკოვში. ეს არის თანდათანობით ეს განვითარება, რომელიც, ასე ვთქვათ, აიძულებენ ხალხს ჯერ მოახდინონ რეალიზაცია ეკონომიკური მოთხოვნების და შემდეგ ჩაფიქრდნენ, თუ რა არ ყოფნის მათ. აღმოჩნდა, რომ მათ ურმე არ ყოფნით ანგარიში ვალდებული ხელისუფლება, დაბალი დონე კორუფციისა და ეს არის ისაკითხები, რომლებიც არ შეიძლება გადაწყვეტომით, რომ მხოლოდ ინდივიდუალურად გამოიმუშავებ მეტ ფულს. ეს არის ისაკითხები, რომლებიც უნდა გადაწყდეს პოლიტიკის საშუალებით. თუმცა მე შეიძლება რომ, ასე ვთქვათ, შემდეგი ხარისხობრივი ეტაპი რუსეთის განვითარებისა დადგება არა უადრეს 10 წლის შემდეგ, 2024 წლამდე. თავისუფლად შესაძლებელია ვლადიმერ პუტინის ორი მართლობის ვადა და ამ პარადიგმის ჩარჩოებში მე არ ფიქრობ, რომ ჩვენ გავალთ იმ ჩარჩოების მიღმა, რომლებსაც ჩვენ დღეს ვხედავთ. კლინიკა, რომელიც მე ნაბლედაიმ сегодня. Ту სწორედ გავიგე, ესე იგი ეკონომიური დაკმაყოფილება მოქალაქეების, დიდი რაოდენობის მოქალაქეების ახლო მომავალში არ მოხდება რა. თქვენ თქვით, რომ როდესაც ადამიანი იკმაყოფილებს რაღაც ელემენტარულ თავის მოთხოვნებს, ამის შემდეგ უჩდება დამატებითი მოთხოვნები და კითხვები.
Да, я так понимаю. Мы, როგორც месмес, ჯერ ჩვენ ლაპარაკობთ სურვილზე, ხალხის მოაგვაროს თავისაკუთარი ცხოვრება და როდესაც ისინი ამას გააკეთებენ, შემდეგ ისინი ხედავენ, რომ არის გარკვეული შეზღუდვები. შეზღუდვები, რომლებიც არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ ისინი როგორ მუშაობენ ცუდად თუ კარგად, ან იმასთან, რომ მათ ვერ მონახეს საკუთარი თავის ცხოვრებაში. Უბრალოდ ასეთი სისტემა არის ქვეყანაში და აქ რასაკვირველია ეს სამოქალაქო ზრდა მოითხოვს უცილობლად გარკვეულ დროს და ჩვენ თუ შევინარჩუნებთ ტენდენციას, ასე ვთქვათ, თანდათანობით ზრდისა ეკონომიკის მეშეპესი, თუ ჩვენ, ასე ვთქვათ, არ გვექნება, ასე ვთქვათ, მწვავე ეკონომიკური კრიზისები, იცით, ეს მოძრაობა მაინც მოითხოვს წლებს. ამაზე თქვენ ცეთანხმებით არა, იულია, რომ ესე იგი საზოგადოების შიდა პრობლემები არის ჯერ კიდევ მოსაგვარებელი რუსეთში და აი ეკონომიური წინსვლა თუ გაჭირვება უბიძგებს იმას, რომ ცვლილებები მოითხოვონ ქვეყანაში. Майнц раз пикробт, рамдენი თქვენ ცეთანხმებით, რომ კიდევ შეიძლება ერთი 10-12 წელი არ იყოს ცვლილებები რუსეთში. საქართველოს მაგალითი, უკრაინის მაგალითი არ შეიძლება გახდეს გადამდები რუსეთისათვის. რუსები ხომ ინტერესდებიან იმით, რა ხდება საქართველოში, რა ხდება უკრაინაში. Это интересный вопрос, и мне кажется, Эс ძალიან საინტერესოა კითხვა არის. Მე ვფიქრობ, რომ სიტუაცია რუსეთში განსხვავდება იმით, რომ მოცემულ მომენტში ეს პროცესები უფრო ევოლუციურად მიმდინარეობს, ვიდრე რევოლუციურად. Რა თქმა უნდა, მოსკოვში იყო დემონსტრაციები 2011 წელს და მოგვიანებით, მაგრამ მასშტაბები არ იყო, რა თქმა უნდა, ესეთი დონის, როგორც მაგალითად უკრაინაში ან საქართველოში. Украинцы საქართველოში მაინც ეს იყო, ასე ვთქვათ, თელეკვიარის მასშტაბით ეს პროტესტი, როდესაც მოსახლეობა солиდარული იყო და გამოხატა თავის პროტესტი არსებული რეჟიმის მიმართ, ამან მოიყვანა რევოლუციებამდე და შემდგომ ცვლილებამდე. რუსეთში კი მაინც სახელდობრი იმის გამო, რომ მოსახლეობის უმრავლესობა მაინც უჭერს მხარს არსებულ რეჟიმს, სამოქალაქო მოძრაობის და საზოგადოების განვითარება იქნება თანდათანობითი და ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტი პუტინი შეიძლება მართლაც დარჩეს კიდევ ერთი ვადი და შეიძლება ამას შეასრულოს პოზიტიური როლი რა თვალსაზრისით. მაგალითად, წინა არჩევნებზე რომ გაემარჯვა რომელიღაც ოპოზიციონერს, მაგალითად ბატონ პროხოროვს, შესაძლებელია, რომ ლიბერალურად განწყობილი საზოგადოება იფიქრებდა, რომ კარგია, ჩვენ სამუშაოს შევასრულოთ, ახლა დავშვიდეთ, გამომუშავოთ ფული და ჩვენს მაგივრად ახალი პრეზიდენტი და ხელისუფლება შეასრულებს თელ სამშეოს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასეთ სცენარის შემთხვევაში რუსეთის განვითარება შეიძლება და უფრო ნელი განხდარიყო ვიდრე ახლა. ახლა ლიბერალურად განწყობილი საზოგადოება, ასე ვთქვათ, ინფორმირებულია, რომ მხოლოდ მისი საკუთარი მოქმედება შექმნის ცვლილებებს, მაგალითად პოლიტიკური პარტიების შექმნა ცვლილებები ადგილებზე, სოციალურ-ეკონომიკურ ცხოვრებაში და ხალხი ამის გაკეთებას იწყებს, ესმით რა, რომ უახლოეს 10 წელიწადში მათმა გეურად ამას არავინ არ გააკეთებს და მათ უნდა ცვლილებები ახლა და აქ და მათ უნდათ, რომ მათი შვილები ცხოვრობდნენ უკეთეს ქვეყანაში. აქ არის იმედი, მე ვხედავ ცვლილებებს, თქვათ, საზოგადო ცნობიერებაში, მინიმუმ მოსკოვში და როგორ იწყებს ხალხი, თქვათ, დამოკიდებულებას თავის ცხოვრების მიმართ. რამდენიმე წლის უკან, 7 წლის უკან ხელისუფლებამ სადა ჩაატარებინა საცხოვრებელ კომუნალურ სფეროში რეფორმები და შესთავაზა ხალხს, რომ აერჩიათ, ასე ვთქვათ, მართველი კომპანია, რომელიც შეაკეთებდა მასახლებს, ლიფტებს, გაიტანდა ნაგავს, მაგრამ რეფორმა ჩავარდა, რადგანაც ხალხი არ იყო მზად აიღო საკუთარ თავზე პასუხისგებლობა. საკმარისი იყო შეგროვილი იყვნენ მოსახლეობები და მოსახლეები და აერჩიათ, ასე ვთქვათ, კომპანია, მაგრამ იცით, მოხდა ისე, რომ ხალხი თითქმის არც მევიდა ამ შეხვედრებზე.
და მათ განაცხადეს, რომ სახელმწიფომ გააგრძელა ჩვენი სახლების მართვა და ასეც ხდება, ანუ რემონტი არაფექტურად მიმდინარეობს, ლიფტები არ შეკარკეთდება და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება მოხდეს ისე, რომ მოსახლეობის თვითშეგნება გაიზარდოს? მაგალითად, საქართველოში, იცით, ამას ხარს უჭერს საზღვარგარეთული ფონდები. Да, ицит, ай президент Путинიც ამბობს, რომ რუსულ სამოქალაქო საზოგადოებას ხარს უჭერს მხოლოდ სხვა თემას და თქვა საზოგადოებრივი ფონდები და ამიტომაც ასე თქვა გააუქმა ეს ფონდები. Мы арфикроп, რომ სხვა საზოგადოებრივი დახმარება მნიშვნელოვანი არის. Гарკულ პერიოდში, ალბათ 90-იან წლებში, საზოგადოებრივი ფონდების საქმიანობა, საკვლევი ცენტრების საქმიანობა ალბათ უფრო საგამანთებლო ხასიათის იყო. Ну кое-будем то, როგორ არის ესა თუ ის სტრუქტურა მოწყობილი მათ ქვეყანაში, მაგრამ ეს არ არის ასე თქვათ ახლა მნიშვნელოვანი, ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის ასე თქვათ შეცდომებზე სწავლა და საკუთარი გამოცდილება. Არის ის არის საზოგადოებრივი გამოცდილება უბრალოდ ხოლმე რომ გაზიარდეს ასე თქვათ გაზიარებული იყოს გამოცდილება. ვიცით, დასავლური ქვეყნები უკვე 100 წელია დემოკრატიულები არიან და დაავიწყდათ თუ როგორ მივიდნენ იმ მექანიზმებთან, იმ პოლიტიკურ ინსტიტუციებთან, რომელიც ვიც მათ გააჩნიათ ახლა. მათ დაუშვეს იგივე შეცდომები, რომელსაც ახლა ჩვენ ვუშვით, მაგრამ ეს იყო ალბათ 50 წლის უკან. ისინი გვიყვებიან, დაეთქვათ, იცით, ჩვენ ასეთი სისტემა გვაქვს, იგი კარგად მუშაობს და ჩვენ ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ვცდილობთ, რომ ეს გამოვიყენოთ, მაგრამ ეს არ მუშაობს, რადგანაც, იცით, მართლაც არის საჭირო დრო. ალბათ უნდა დაუშვეთ ყველა ეს შეცდომა, რომლებიც დაუშვეს დასავლურმა ქვეყნებმა. მაგრამ უნდა გავაკეთოთ ეს თავისებურად, რადგან ჩვენ მაინც გაგვაჩნია ჩვენი სპეციფიკა და ჩვენ არ გძალოთ, აი ახლა როცა გავიდა რამდენიმე წელიწადზე საბჭოთა კავშირის დაშლიდან, უცებ ავაშენო დემოკრატია ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიც, რომლებიც მიუერთენ ევროკავშირს, იცით, ფორმალურად ეს არის ევროკავშირის ქვეყნები და ჩვენც ვითხოვთ, რომ მათ უფრო განვითარებული დემოკრატია აქვს, მაგრამ მათ ძალიან მსგავსი პრობლემები აქვს: კორუფცია, არაეფექტური ეკონომიკა და ასე შემდეგ. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ მათ სხვანაირად განეხილავენ. მათ ისინი უკვე მატრიგებშია და უკვე ევროკავშირი არის. მსგავსი პრობლემებია პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და ეს, რა თქმა უნდა, იწვევს კრიტიკას ევროკავშირის ქვეყნების მხრიდან, დასავლური სახელმწიფოების მხრიდან, მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის მიღებული მხედველობაში ის, რომ მართლაც დიდი დრო არის საჭირო და არ არის საჭირო, რომ თქვა, მივიღოთ პოლიტიკური გაწყვეტილება რა ამ ქვეყნებში რომ მივიღოთ ევროპაში, სხვები განვითარდნენ ისე, როგორც უნდა განვითარდნენ. Мы пикро промесари, ასე თქვათ, გრძელვადიანი პერსპექტივის საკითხი არის, განვითარების საკითხი და ალბათ ბევრი შეცდომათი იქნება, მაგრამ მაინც უნდა მივცეთ უფლება ამ შეცდომების დაშვებისა. ხოლმე ასეთი გზით ჩვენ ევოლუციურად და ნელ-ნელა ასე თქვათ, მივახცევთ განვითარების მაღალ დონეს. Мы пикроп ром სწორად აღნიშნა იულე მამათოემ გამოცდილების ასე თქვათ გამოყენება დაბაზობა და ამიტომაც ასე თქვათ გამოიწვია ქართულმა რეფორმებმა ასეთი რეზონანსი რუსეთში, რომ ქვეყანა მსგავსი ისტორიული გამოცდილებით საბჭოთა კავშირში მოკლე ხანში ამ ქვეყანამ შეძლო მოდერნიზაცია მოეხდინა იმისა, რაც რუსეთში ჯერ კიდევ შეუძლებელია ფასად პოლიცია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, იყო კრიტიკული შენიშვნებიც და ხალხი ამბობდა, რომ ჩვენ შეგვიძლია ასე გავაკეთოთ, ზოგი ამბობდა, რომ არა, სიტუაცია ეგ სხვა არის, ეს პატარა ქვეყანა და პატარა ქვეყანაში უფრო ადვილი რეფორმების ჩატარება და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, ყურადღება იყო მიპყრობილი, ბევრი მასალა იბეჭდებოდა რუსულ პრესაში ამის თაობაზე და მე ფიქრობ, რომ ეს არისო შემთხვევით. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, ვერ საკითხში არ ვერთან ხდებით, მაგრამ ძალიან საინტერესოა და ჩვენ ყოველთვის არ გვაქვს საშუალება მოусმენოთ პოლიტოლოგებს რუსეთიდან. დიდი მადლობა გიორგის მონაწილეობისათვის და სტუდიაზე ამით გემშვიდობებათ, მომავალ შეხვედრამდე.